Наши народу. Ასეც იქიდან გადმოსვლა რამე პრობლემას ხო არ გიქნით დღეს? პრობლემას, როგორ არ გიქნით, ათასობით კაცია, მოჩერედია, წყვეტა მიდის და. იქ ძალიან დიდი რიგია, ხო? რიგია განშავარა. რა საბუთებს გთხოვენ გადმოსასვლელად? აი, ახლა ორი პასპორტი ამას, მაგრამ ხანდისხან ამას ასე ამოგდებენ თიც და რაღაცა მე რა არ მიიღებენ და გვაბრუნებენ იქით, ახით და გვაწვალებენ. ამის გარდა რამე საბუთით შეიძლება გადმოსვლა? წითელი ძველი პასპორტი რო იყო, ის დახეული არა, თუ კარგია იმითაც. ბატონო ნანდარ, აქეთ რატო გადმოდიხართ? სხვაობა როგორია ფასებთან დაკავშირებით? ფასებთან, რა თქმა უნდა, სხვაობა დიდი. და ეს ბაზარი რა არის, იქ ვერაფერს ვერ იყიდი. რა ხედი სოხუმი, თედი გალი ამის ბაზრითა. ტირილი რო იყო, სუფრა რო იყო, რაღაცა რო იყო, ყველაფერი აქედან მიდის, ზუდია. პროდუქტებზე რა თქმა უნდა ძალიან ძვირია იქ. შემოტანა რუსეთიდან ძნელია. აქედან გაპარვით კიდე ყველა ვერ გააქვს ყველას. ძალიან ცუდი პირობებია, რო ვთქვათ ახლა უბრალო ხალხისთვის. ნაჩარსტვა თქვენი ისეთ აქ როგორც არიან, იქაც არიან ისე. და ეხა დღეს რო გადმოდიხართ რიგია? ისეთი რიგია, ერთი 300 კაცი კი. რა საბუთებს ითხოვე რო გადმოდიხართ? პასპორტი, უბრალო პასპორტი, აფხაზეთის პასპორტი გვაქვს და იმით გვიშველენ. ჩაულობ, მეტი არაფერი პრობლემა არ არის. კი, არა.